არავინიცის. მეხუთე სერია. სერიალ წარმოგიდგენთ აჯარა.კომი. გახმოვანებულია აჯარა.კომის მიერ. ფილოთ. ფილოთ. შენი აზრით ვინ გას ამ ამბის უკან? სინანი ჩვენს როლა. მასალობელი სიმართლეს ამბობს თუ არა? რას ვიკრობ? რა ხშირს? რა ხდება ისე მოგონებებში ხარ? ძმა ხომ არ გაგახსენდა? მამაცი, ეს დედა მაჩუქა. პატარა ბავშვი ვითხარ, დედიკომ გაჩუქა? მინდი აბა იტირე. მოი მამაცი, მამაცი, მოგცემ, მაგრამ ის უნდა მომიტანო. მე ქურდი არ ვარ. მაშინ გავტეხავ და ვერასდროს დაინახავ. ახლა მომეცე ჩემი ბურთი. მანა იღო. საიდან გაქვს საფულე, სულეიმან? შენ აიღე? მე ავიღე ძმო. ეს როგორ გააკეთე ძმო? ვილოთ. რა მომითხარი? ო, მაგრამ არ გესმოდა. არ ვიცი. ამ მასალებელმა ცოტა შემოფიქრა. სად ვართ? შორს ვართ იმ ადგილიდან, სადაც ჩაგიძინა. მანქანა გააჩერე და დამალოდე, როდის გავიღვიძებდი? რა ადამიანი ხარ? მე კი მეგონა, რომ ჩემ ძმას ესროლე. мама ჩემი მირეკავდა, შეტყობინებაც მომსვლია და ვერაფერი გავიგე. არ გასახავს? ვარმია. კარგი. მერე დავურეკავ. შეტყობინება მომივიდა კომპანიიდან. სახლში უნდა წავიდე, რომ ხელშეკრულება წავეკითხო. კარგი. მეზე გიყვან. ღმერთო, შენ მიშველე. ექსალ. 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 ექსალ, აქ რას აკეთებ? მე თვითონ სამოსაღებად მოვიდი. შენ რას აკეთებ აქ? ექსალ. ზევდა.
Սեղդես ռամ է խոմարդա ուշավա։ Հատոմ դդա ուշավոս ռամ է։ Կագի։ Կեքսալ։ Միտ խարի ռախտեպա։ Հտիս գուլի սատվիս միտ խարի ռախտեպա։ Միտ խարի ուկ է։ Մեկ իսրզ է։ Ձալի անդիդի սոդու ամաուս։ Հատ սոդու ա։ Մեհ ադեմ է անի մուգալի։ Մետ խենց գամ ու խելևի սիսկ չիգավի սարը։ Հելևի սիսկ չիմա գասրոլի։ Համերտո չեմա։ Բավ շույ իխո։ Իս ալիս շույլի իխո։ Մե ալիս շույլի մուգալի։ Մեզ մուգալի։ Սինանի սատ ձայխման էտ, սաղսի սարգավտ։ Ախլո, նա թե սավիս սաղսի է։ Մամը սասը ունդո դա։ Ախլավ է մովալ։ Եկսալ, միտ խարիրոմ ես տղոյիլի է, միտ խարիրոմ տղոյիլի է։ Նետավաս էիխոս, նետավաս էիխոս, մեմ ուգրեբոտնարում մոգլավդն են, միտ խրես սխվելաս մոգլավդա, միտ խրես բոմբի չադեմիս մանկանաշի է։ Արվից ուդիրոմ մանկանաշի բոշից չէ� Արվից ուդիրում պատարը բոշի չաջտեպ ոդամանքան աշի։ Արա, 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 բոշի արա, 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 բոշի արա, բոշի արա։ Հմերտո, այս ռոգոր չայի դին է գեկսալ, այս ռոգոր չայի դին է։ Գուգոնի եմ ինդու դարում ասեմ ողտարիղով։ Այյ ամիտոմ ազգմալատ, ու իգարի սախջին։ Սխա արվիցի ռգավագիտով, արվիցի։ Ձալի հանգտխով, չեն մայն ձիդամի դեկի գվերդիտ։ Մեր չէ մի թավի դավե վիսկայ։ Մագրամ իմ է դիատք են մայն ձգադը գարջենտ։ Մգոնի առապերգամ ումդիս։ Ուկ Արձ էրտի լուկմա արշեմ ռգեմի է, ամտքևիլ էտ վիձին էվ խովել խամիտ, դավ հիղույց էվ խովել դիլաս, ծլեպի գավի դա, վել ապելի դա սրոլ դա, մեկունա դավ էվ եսկև դիմագրամ, արգամ ումդիս։ Մե ու բնը բոտն են ռոմգի պավնիսով։ Կացի ռոմ լես շիլից մուգալի։ Իցի վին արիս։ Ալիա։ Սաբոլոդ ման մայնց մի պովնա։ Սերդա,
მომდო სევდა. რა მოხდა სევდა? ალე. მე. мама ара все дедесяте севда севда митхари раме ძალიან გთხოვ რამე მითხარი. ასე ნუ მიყურებ. მიდი მითხარი. მითხარი და გავაკეთებ. ძალიან გთხოვ ასე ნუ მიყურებ. ძალიან გთხოვ. ისე და შემი ყველა მოსუნთქვა მძულს. ძალიან გთხოვ, შენ მაინც ნუ შემომხედავ ასე. რა უნდა გავაკეთო მითხარი? რა უნდა გავაკეთო? რა უნდა ვქნა? ღმერთო, ძალიან გთხოვ, ეს უბრალოდ ცუდი სიზმარი იყოს. რა მოხდა? რატომ გერბიხარ? ალე. არა. სევდა მითხარი, რა ხდება? ალე, არაფერი მგითხო, ძალიან გთხო. ძალიან გთხო. გთხო, არ მგითხო და ჩემგან თავი შორს დაიჭირე. მამა, შენ მგითხო არა რაღაც? ისე ვფიქრობს, რომ სინანს მევესროლე? აქ იღავი და მოვალ. დაიცადე, შენ არ სადარზე ხვიდე. აქ დამეოდე. თავის მოგლა მინდოდა. მხოლოდ თქვენზე ფიქრებმა გადამაფიქრებინა. უფალმა მოგიტევოს გექსელ. რაც არ უნდა გავაკეთო, მაინც არ მავიზღდება. ეს ცოდვა არ მომედევება. არა. ამ გაზმა მაინც მიპავნა. დღეს თუ არ ახვალდე ასრულებს დავი საქმეს. საკმარისია კექსალ. მან ხომ არ იცის რა ჩაიდინე. არა. არ იცოდა. მაგრამ არ ვიცი. არ ვიცი ახლა იცის თუ არა. არ ვიცი. არაფერი არ ვიცი. რომ ცოდნოდა, ხუთი წლის მერე არ მოვიდოდა. მან არისოდა, რომ მე მისი შვილი მოვკალე. ალბათ ახლა გაიგო. მან ჩემს შვილს ესროლა. მასაც ეს უნდა. უნდა, რომ იგივე გამოვიარო, რაც მან გაიარა. ეს შურისძიებაა. ის მას მოკლავს. შენ აქრას აკეთებ. შენ ჩემ შვილს ესროლე.
Sinonisთვის მე არ მისროია. საგმარისია. მოგვეთამაშები. რაც გინდა ის გააკეთე. დაასრულდეს ეს დამება. ყველაფერი დასრულდა. სინანი. უკეთესი იქნებოდა მომყოდარიყო. დამშვიდდებოდი. მისმენეთ. მე მისთვის არ მისვრია. უბრალოდ გავაფრთხილე, რომ ნარკოტიკები აღარ გაიყიდა და მორჩა. მე მისთვის არ მისვრია. გვეთამაშება. სევდას დასარწმუნებლად კაცი ეპოვნა, ვინც თავის თავზე აიღებდა ყველაფერს. შემდეგ კი ისიც მოკლა. ეს ვინ გითხრა? სევდა მოატყუა. კაცი იპოვნა. სევდას უთხრა, რომ მან ესროლა სინანს. შემდეგ კი ის კაცის მოკლა. ეს ვინ გითხრა? უიგარ მარა? ო, რა თქმა უნდა, უიგარმა. მომისმენეთ, მე სინანისთვის არ მისვრია. ჩემს გამო სევდას ტყუილად ნუ გააბრაზეთ. ყველაფერს გავიგებ. გავიგებ ვინასოლა მას და ყველაფერს ფარდას ახდი. ყველაფერი ძალიან მალე გაირგვევა. ძალიან მალე. ექსალ, დამშვიდდი. ხომხედა მან არაფერი იცის. იტყუება. ის არ ამბობს სიმართლეს. ამბობს სინანი ნარკოტიკებს ყიდდაო. ამას სინანი არ გააკეთებდა. არავითარ შემთხვევაში. ექსალ, ეს სიმართლეა. სინანმა ნარკოტიკებზე მომიყვა. მას ნარკოტიკების გაყიდვა დააძალეს. რას ამბობ? არ გითხარი, რომ არ გეცემა. დამშვიდდი. მოდი დაწექი. დამშვიდდი. დაწექი ცოტა ხანს. მიდი. ბოლოს იარაღი ხელში მაშინ აიღე, როცა შენი შვილის მკვლელობისთვის შური უნდა გეძეა. დაუძინე ყორა, თვალე ხომ არ ხარ? ნახე, ვინ უნდა გაგაცნო? ეს ალია, მან არამზადა უიგარისგან მეხსნა.
გამარჯობა ძმაო. ვიდათ შეჭამ? არა ბილოთ. როგორც გინდა. დავაზობ, მაგრამ არ დაგაძალებ. აბა, შენ რა სეზამ? შაურმა გამიკეთე მეგობარო. ცხარე. მაიონეზი ხომ გაქვს? კი ძმაო, მაიონეზით მინდა. კარგი, მაშინ ორი შაურმა. კარგი, მე შევჭამ, მაგრამ მე პურით მინდა. თუ გინდა, თეფსაც მოგიტანენ. პურის გარეშე ჭამე და აღარ გასუკდები. არა, ასე გემრიელი არ არის. კარგი, მაშინ სამი პორცია მოგვიტანე. გიორგი. ეს იმ იუგარის გოგო არ არის? ეგ არის. და აქ რას აკეთებს ამ დროს? ახლა ვიგავიგებ. გამარჯობა, ქალბატონო სევდა. სინანი ვერ მომინახულათ, ხომ კარგად არის? თავს როგორ გრძნობს? შემეშვი. კალებს რომ ვერაფერს ვერ ვუშავებ? აი ეს არის ჩემი სისუსტე, ვიდათ. პატარა. ეგრემ. ერთი ეს ცხოველი მომიყვანე. ვიდათ. უიგარს დაურიგე რომ წაიყვანოს. კარგად არ არის. აშკარად რაღაც მოხდა. რა ხდება ძმაო? აქ მოდი. იმ გოგოსგან რა გინდა? რა საეკიდა? თროლი ვარ ძმაო. ოდა გამოგაფხიზლებ. ისე გამოგაფხიზლებ, რომ ინანებ. ძმაო, გაჩემდი. მოშორდი ახედან. და ამ სანაპიროზე აღარ დაგინახო. და ახვიე. დაურეკე, მოდის. ვინ? უიგარს დაურეკეო, ხომ მითხარე? ო, კარგი. წავედით. შვილოი ყიდე ყვავილები. შვილო, კარგად ხარ? არა დაგემართა. ცუდად ვარ. ძალიან ცუდად ვარ. ყველა პრობლემას აქვს მოგვარების გზა, შვილო. არა. ამას არ აქვს. იო, დღეს გასურვებ. მადლობა. ცოტა ხნ ისინი გოგოს ველაპარაკებოდი, ხომ არ დაგინახავს საძავედა? კი. აი იქით სანაპიროს მხარეს. მადლობა. გაურბოდი და მის სახლში აღმოჩნდი. მე ის დავინახე. და ყველაფერი შემეცვალა. ესეთი კარგი იყო. მომეჩვენა, რომ სამყაროში უბედურება არ არსებობს. რომ სამყაროში ყველაფერი კარგად არის. მეგონა მასთან თუ ვიქნებოდი, ყველაზე ბედნიერი ვიქნებოდი. შვილო. შენ შეყვარებული ხარ. უნდა უთხრა. არ შემიძლია. არა. რატო?
იმიტომ რომ мама ჩემმა მისი შვილი მოკლა. Sevda, Sadhar. Didi çoduva çevidine. Me adamiyani mokale. Me alis şüyle mokale. Me mokale. Mitres rom bombi unda çemedi mankanaşi. Me mokale. Arvi çodi rom bavşi çacide boda mankanaşi. Arvi çodi. Arvi çodi. რომ ბავშვი შეჭდებოდა მანქანაში. ბოლოს იარაღი ხელში მაშინ აიღე, როცა შური უნდა გიძიე შვილის მკვლელობისთვის. Dedi çoduva çavidine. Ma batıya. Arvi çodu yorum bavşu çacıda bu da mankanaşı. მასწავლებელო, სურათზე თქვენი შვილია? მე ის მოვკალე. მან კი მიპოვა. არა. ეს ტყუილია. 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 არ ვიცოდი რომ მანქანაში შეჯდებოდა. არა. უთი წელია უკვე ამ ტკივილით ვცხოვრობ. Man me mipovna. Me misi şüyle mavgali. Magra misunda mavgudariqo. Me is mavgali. Eksa, gos modi karge, ძალიან შეეშინებიჭი. Egona თავს მოიკლავდი. Oh, karge, karge. Sashilade qois gogo. Rodidan gaqilobs khis imdgomareoba. Movida, movida. Pilot, sade resevda. Dam şiddi, daha çoda khan şamu çeki. Rada ucide pilot, sevda sade resmetki. Saşin nal mad gomara u başı yıko. Tiro da daç guvazı yar yıko. Rasambov. Normal urad mu miqevi. Nuga damri, ram oxta mitxari. Meravisi uygar. Miyusal medem isiz mamamı kitxe magram isi çamı yara titkos berzgi da minaxa. Sad zavida. Ay ikit. Kudris perih konda. Tavstu moiklo sargami gürdeba. An biç sigi jende uqor ses gogo. Masya zorom isiz misim gulalo başı egveta. Aram goni ya pilot. Aram gönü esmesi gegma iqos.
შენ რა სიტყვე? ამ წასარჩე არა, მე რას მეკითხები? მიდი და მას კითხე. ნეისა. ო, კარგი, კარგი. სამ ბალონია. ჯამე. ჯამე მიდი. სერიალს არ მოგიდგენთ აჯარებეთ კომი. გახმოვანებულია აჯარა ნეთკომის მიერ. მისმინე. მაგ. მისმინე. გელაპარაკები, მაგრამ შენ არ მისმენ. გაჩვენებდა ვერ ხედავ. რა უნდა გავაკეთო? სხვა რა უნდა ვქნა? არის სიტყვა გინდა დედა. იმ კაცს არ ნახავ, ვისი ხელით სისხლშია გასვლილი. დედა მას არ უსვრია, სხვა მას როა. მას მახე და უგეს. აშკარად დაბრმავებული ხარ. მომისმინე დუიგო, ყველაფერი დასრულდა. მის გვერდით აღარ დაგინახო. დამინახავ დედა. დამინახავ, კიდევ ბევრჯერ დამინახავ. წინ გადამიდგები? დედა, რატომ არ გესმის? მე ეს კაცი მიყვარს. გიყვარს. გიყვარს ეს ალე, კაცი, რომლის ხელებით სისხლშია გასვლილი. ის ვერ ხედავს, ვერ გამჩნევს, მისთვის არაფერი ხარ. ერთ დღეს შემამჩნევს. ერთ დღეს. მე მას სულ დაველოდები. დაველოდები, როდის შემამჩნევს და შემიყვარებს. ყოველთვის დაველოდები. არ დავინახო, რომ მის გვერდით გაიარო. იცოდე, რომ ამის გამო დაიჯები. უყვარს. დუიგო, რა ხდება საყვარელო? დუიგო, დუიგო. იასემინს მძიმე ცხოვრება ხვდა წილად. მშობლები ადრეულ ასაკში და კარგად ასმენა დაქვეითებულ ძმასთან ერთად ბავშვთა სახლში იზრდებოდა. მიუხედავად ამისა, გოგო სირთულეებს არ შეუშინდა და როგორც კი სრულწლოვანი გახდა, საკუთარი ძმის ოპერაციისთვის დაიწყო ფულის შეგროვება და მასზე მეურვეობის მოპოვება ცდილობს. იასემინს პირადი მიზნებიც აქვს. მისი ოცნება ადვოკატობაა და ამ მიზნის მისაღწევად არაფერს იშურებს. სწორედ ამ მიზნისკენ მიმავალ გზაზე გადაეყრება იგი ჯემს, საოცრად სიმპათიურ და ძალიან წარმატებულ ბიზნესმენს, რომელმაც საკუთარი ოჯახის გამო ქალების მიმართ ნდობა დაკარგა. როგორ გამვითარდება მძიმე წარსულის მქონე ამ ორი ადამიანის სიყვარულის ისტორია, ნახეთ სერიალში ლაკა, ქართულად აჭარანეძე.